საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. საქართველოში იპოთეკური სასხების რაოდენობა შემცირდა, სამშენებლო კომპანიებმა კი ბანკებში გამკაცრებული დაკრედიტების პოლიტიკის პირველი შედეგები უკვე ნახეს. შეიძლება ითქვას, რომ სამშენებლო ობიექტების ადგილმდებარეობის და მოცულობის მიხედვით ვითარება სხვადასხვა. მაგალითად, დეველოპერი თორნიკე აბულაძე ამბობს, რომ მისი ინფორმაციით იანვარში გასული წლის ანალოგიური პერიოდის მონაცემებთან შედარებით ბინების გაყიდვები 30%-ით შემცირდა. შემთხვევით არსებული ინფორმაციის თანახმად, იმის გამო რომ ეს არ არის დაუშვათ მარტივად კომპანიაზე საუბარი, ზოგადად სექტორშიაც არის მნიშვნელოვანი შემცირება და ახლობით 30%-იანი შემცირება დაკრედიტებიდან გამომდინარე. იმის გამო რომ დღეს გართულებულია სამშენებლო ნებართვების მოძიება, ამის გამო ზოგადად ბაზარზე მაინც ძალიან დიდი მოთხოვნაა, იმიტომ რომ მიწოდება არის შემცირებული. უფრო მასშტაბურ გავლენაზე საუბრობს კიდევ ერთი სამშენებლო კომპანიის ხელმძღვანელი ბეჟან წაქაძე აცხადებს, რომ უძრავი ქონების რეალიზაცია მკვეთრად განსაკუთრებით გარეუბნებში შემცირდა დაახლოებით 50-დან 70%-მდე, მისი განმარტებით აქ იპოთეკით დატვირთული ბინები უფრო მეტია ვიდრე ქალაქის ცენტრალურ ნაწილში და ამიტომ რეალიზაციის მაჩვენებელი ყველაზე დაბალია. იქ უკვე ყველა ინფრასტრუქტურა მოწყობილია, ბაგი გინდასვერი. შემცირდა უკვე ზოგ შეუმცირდა 50%-ით, ზოგ შეუმცირდა 70%-ით, ზოგს კიდევ უფრო მეტით და ეს ძირითადად შეეხო მე ვიტყოდი რომ გარეუბნებს. დღესდღეობით ძალიან ბევრი ჩვენი პოტენციური კლიენტს უკვე აქვს ის პირველადი შესატანი, მაგრამ იმის გამო რომ ის ბანკიდან ვერ იღებს წესს, ამიტომ ის ვერ ყიდულობს ბინას და ამან გამოიწვია ყოველივე ეს. ასე ხისტად და ერთდროულად არ უნდა მოხდარიყო. ეს რეგულაციები უნდა ყოფილიყო ეტაპ-ეტაპ, რომ ბიზნესი გაცილებით მეტი დრო ქონოდა ადაპტაციისთვის. რესტორნებსა და ღამის კლუბებში შესაძლოა ხმაურის დამხშობი აპარატურის დამონტაჟება დაევალო. თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელი ანდრია ბასილაი აცხადებს, რომ თბილისში არის ადგილები, სადაც ეგრეთ წოდებული აკუსტიკური დაბინძურება ხმაური სერიოზულ პრობლემას უქმნის მიმდებარე ტერიტორიებზე მაცხოვრებლებს. სალომე მეცხვარიშვილი მუშაობს თემაზე, რომელმაც დღეს ბიზნეს წარმომადგენლები გამოკითხა და საზოგადოების ნაწილსაც გაესაუბრა, რომლებიც ამ ტერიტორიის გარშემო ცხოვრობს. სალომე საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექა ხმაურთან დაკავშირებული რეგულაციები ძალაში 2017 წლის 15 აგვისტოდან შევიდა. შედეგად ისჯება დღის ან ღამის საათებში საცხოვრებელ სახლში ან საზოგადოებრივ საჯარო დაწესებულების შენობაში აკუსტიკური ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტება და ღამის საათებში პიროტექნიკის გამოყენებაც. ხმაურის დასაშვები ნორმების პირველად გადამეტება იწვევს ფიზიკური ან იურიდიული პირის გაფრთხილებას, ხოლო ამავე სამართალდარღვევის ჩადენიდან 1 წლის განმავლობაში მისი განმეორებით ჩადენა იწვევს ფიზიკური პირის 150 ლარის ოდენობით, ხოლო იურიდიული პირის 500 ლარის ოდენობით დაჯარიმებას. აკუსტიკური ხმაურის დასაშვები ნორმები განსხვავებული ასევე დღის და ღამის საათების პერიოდისთვის. თავდაპირველად ამ რეგულაციის მონიტორინგი საპატრულო პოლიციას დაევალა, მოგვიანებით კი მუნიციპალიტეტების კომპეტენცია გახდა. აღმოჩნდა, რომ არსებული შეზღუდვები რიგ შემთხვევაში საკმარისი არ არის და თბილისის მერია ახალ რეგულაციებზე მუშაობს. მათ შორის შესაძლოა იყოს ღამის კლუბების თუ რესტორნებისთვის ხმის საიზოლაციო სისტემების დამონტაჟების ვალდებულება. ჩვენ დავინტერესდით, რას ფიქრობს ახალ ცვლილებებზე ბიზნესი. დღესდღეობით ეს აუცილებლობა არ არსებობს. თუ გაჩნდება საქართველოში, კერძოდ თბილისში, თუ სხვა რეგიონებში მოთხოვნა იმაზე, რომ ხმაურმა არ შეაწუხოს და ღამის ქალაქი იმდენად შტამბეშტავი იქნება და იმდენად მიმზიდველი იქნება ადგილობრივი თუ ტურისტისთვის, რა თქმა უნდა, ბიზნესი ამ ნაბიჯს გადაქმნავს. და რამოდენიმეჯერ დაჯარიმებულებიც ვართ. მაგრამ რა ვიცი, ვცდილობთ რომ ისე აღარ ვიხმაუროთ და მეზობლებიც არ შევაწუხოთ რა. ერთ-ერთი გამოსავალია ვიფიქრეთ რომ რაღაც ხმის იზოლაციას დავაყენებდით თქო, მაგრამ მაინც ჩვენთან არ არის მაინც ხმის იზოლაცია, რომ თუ არის კიდე ისე თანხებთან დაკავშირებული, რომ უბრალოდ არ გვიღირდა. ამასთან ერთად ბიზნესის ნაწილი ამბობს, რომ ზოგადად ხმაურის აკრძალვის რეგულაცია არ მუშაობს და მხოლოდ ქაღალდზე არსებობს. განსხვავებული გამოცდილება აქვს სხვა კერძო დაწესებულებებს, როგორც აღმოჩნდა, მათ პრობლემებს მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები პირებიც უქმნიან.
ჩვენ ვცდილობთ რომ არ შევაწუხოთ, მაგრამ ელემენტარულზე ეხლა რომ ვიღაცას რაღაცა იქ რაღაცაში ხელი ეშლება, ტელევიზორს ვერ უყურებს, რაღაცა ამის გულისთვის ჩამოვარდნები და ეს ფსიქოლოგიურად ჩვენზეც მოქმედებს უკვე და რაღაცა დაძაბულები ვარ და ხალისიც კი აღარ აქვს. რამდენიმეჯერ ნასვამი მეზობლების გადმოსულან და უცდიათ რაღაცნაირად ცოტა დაძაბულიყვნენ. მაგრამ მე საბოლოო ჯამში პატრულში რეკავენ, მე მიდის პატრული უზომავთ, ესე იგი, მითი რა ქვია, ხმის სამზომით. ნახავენ ხშირ შემთხვევაში, რომ ანუ ჩვენ კანონს არ ვაღებთ და გადაჭარბებული არ არის დაშვებულ ნორმას და მე მიდიან უკან. ეს არის ფურცლზე დაწერილი კანონი, რომელსაც შესრულება არ აქვს. იქ იმდენად დიდი არის ბიუროკრატიული მხარე, ამ შემთხვევაში ცოტა მოუმზადებელი შეხვდა ჩემი აზრით. საკანონმდებლო ინიციატივა ამ საკითხს ზედამხედველობა უნდა დაადგინოს რეალურად იყო თუ არა ხმაური. უნდა ჩაიკეტოს კარები, შემდეგ უნდა შევიდეს იქ მხოლოდ და მხოლოდ ზედამხედველობის წარმომადგენელი. მან უნდა განსაზღვროს საიდან მოდის ხმაური და რეალურად არის თუ არა ზედმეტი დეციბელი. ჩვენ ასევე გამოვკითხეთ მოსახლეობა, რომელიც ტურისტულად აქტიურ ტერიტორიაზე ცხოვრობს ან ისვენებს. მოქალაქეების ნაწილი მიუთითებს, რომ ხმაური მათთვის შემაწუხებელია, თუმცა ნაბიჯები როგორც კერძო კომპანიებმა, ასევე თავად მოსახლეობამაც უნდა გადადგას და უფრო ძლიერი საიზოლაციო სისტემა დააყენოს. ახალ აღმოჩენებელზე მცხოვრებთა ნაწილი კი, როგორც აღმოჩნდა, ძალიან აქტიურია და შესაბამის უწყებებსაც მიმართავს ხმაურის კონტროლისთვის. ეს უნდა იყოს, მაგრამ ეს მაგათთვის უფრო ძვირი იქნება. მე ისინი პროდუქციასაც გააძვირებენ და საერთოდ მე ვინ შევარდნო მასში რა ქვია. ნუ ეს ყველაფერი დამოკიდებულია სახსრებთან. ხმაური მაინცა ყოველ შემთხვევაში ყოველთვის იქნება, რამაც რეგულაცია უნდა გატარდეს, მაინც იქნება ხმაური. უნდა გამკაცრდეს თუ არა, მაგალითად საიზოლაციო სისტემების დაყენების ვალდებულება. პროექტი უნდა ჩატარდეს, ანუ აშენების, ანუ სახლების. ან ეგრევე ნაშენდეს, რომ შიგნით ხმა არ გავიდეს გარედან. სასურველია დაყენდეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თქვა ქვევით ან გვერდზე როდესაც ხმაურია სახლში შეუძლებელია გაჩერება. კი. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რამდენად აქვს საშუალება თქვა სხვა კაფეებს და რესტორნებს ამის. ხმაური არის ძალიან საშინელება, მით უმეტეს აი ამ პერიმეტრზე ვინ ცხოვრობს, ძალიან აწუხებს, მოხუცები არიან მით უმეტეს და ძალიან შეწუხებული არიან. მით უმეტეს გაფრთხილებული არიან რამოდენიმეჯერ, მაგრამ ლოგიური მეორდება. მე მუსიკა ერთი და იგივე რო იყოს კიდე შეიძლება. თურქული, ირანული, რუსული, ინგლისური და აი ერთმანეთში არეული. მერიას მიმართეთ, მერიიდან გვითხრეს, რომ შევამცირებთ ამ ხმაურს, მაგრამ იგივე არის, თითქმის იგივეა. თბილისის მერიას ჯერ არ აქვს საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული, იქნება თუ არა დამატებითი რეგულაციები კაფეებისა თუ რესტორნებისთვის და გახდება თუ არა საჭირო მათთვის ახალი ვალდებულებების დაკისრება. თუ აღნიშნული ვალდებულება ძალაში შევა, ფაქტია, ეს ბიზნესისთვის დამატებითი ხარჯი იქნება. მადლობა სალომე მეცხარიშვილს, განვაგრძობთ საქმის კურსს შემცირდა თუ არა თბილისის ფასი საქართველოში და რა კონკრეტულ პრობლემებზე საუბრობენ კერძო სექტორში. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა თბილისის სექტორში არსებული გამოწვევების უმოკლეს ვადაში გადასაჭრელად გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის კომპლექსური ნაბიჯების გადადგმა დაავალა. მთავრობის მეთაურის დავალების შესაბამისად ფერმერებს დეტალური ინფორმაცია უნდა მიეწოდოთ აზიური ფაროსანასა და თბილისის სოკოვან დაავადებებთან ბრძოლის მეთოდებზე, იმისთვის რომ ზიანი მინიმუმამდე შემცირდეს და მოსახლეობამ ხარისხიანი მოსავალი მიიღოს. თემაზე საუბარს სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ სურაბლი პარტია, სურჟაც ეროვნული სააგენტოს უპროსის მოადგილე და გიორგი თოდუა მეტყვილთა ასოციაციის თავმჯდომარე არიან საქმის კურსის სტუდიაში. საღამოშტოვის მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში ბატონო გიორგი, მინდა რომ თქვენთან საუბრით დავიწყო, ანამ სანამ გადავალ ბატონ ზურაბს რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის რომ პრემიერ-მინისტრის დავალება შესრულდეს და უკეთესი ხარისხის მოსავალი მივიღოთ. მართალია ეს 1 და 2 წელიწად შეიძლება ვერ მოხდეს, მაგრამ მომავალ წლებში დღეს რა ხარისხის და რა ფასის თხილი გვაქვს საქართველოში და რა იყო ამის მთავარი მიზეზი იმისა, რომ ხარისხი არის შემცირებული. მოგესალმებით, როგორც ცნობილია, განსაკუთრებულად ბოლო 2-3 წლის განმავლობაში არის პრობლემები თბილისის სექტორში. პირველ რიგში ჩვენი მიზანია რომ თბილისის სექტორი გადარჩეს, ანუ პირველი რიგის თბილისის გადარჩენის პროგრამა თბილისის გადარჩა. თქვენთვის ცნობილია რომ სწორედ მთავრობის ინიციატივიდან გამომდინარე საქართველოს სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის მინისტრმა წარადგინა კიდევაც თბილისის გადარჩენის პროგრამა, რომელიც გულისხმობს ჩვენს ასოციაციასთან ერთად თანამშრომლობით, რაც შეიძლება მეტი თბილისის მწარმოებელი ფერმერი გავაერთიანოთ, გავაწევრიანოთ, როგორც სამეგრელოში, ასევე
გურიაში, იმერეთში. მე მინდა ვისაუბრო სამ ძირითად გზავნილზე, ეს გახლავთ პირველ რიგში ცოდნა, გამოცდილების გაზიარება, ეს არის სფეროს გამოცდილების გაზიარება, ანუ აგროვადებში თუ როგორ უნდა ჩატარდეს წამლობები, ასევე მეორე გახლავთ აუცილებელი რომ შესაძლებლობის პარკლებში ფერმერებს მივაწოდოთ, შეიქმნას ფერმერთა ჯგუფები ბუნებრივია და მივაწოდოთ შესაძლებელი აპარატები და ჩვენ ამის გამოცდილებაც გვაქვს, რომ შარშან ჩვენ ჯგუფის წევრებს გადავეცით, ეს იყო დონორების მიერ გადმოსწრება და მესამე გახლავთ წვდომა პრეპარატებზე. ჩვენ ვიცით რომ ჩვენ მზად ვართ. ეს სამი საკითხი რომელსაც ნაკლებობაც გამოიწვია ის რაც რადგომარებას გვაქვს ეს მთლიანად წყლის სექტორში. ფასზე კითხეთ დასაწყისში. რა ფასებია? 1000 და 2000 წარმატებული ფერმერის სექტორისთვის ძალიან მცირეა. ვერ შექმნის ამინდს. თუმცა დღეს უკვე შეიძლება ბატონმა ზურაბმა ისაუბროს, მაგრამ მეც ვიტყვი რომ მთავრობამ გამოხატა ჩვენ დონორებთან ვაგრძელებდით მუშაობას. დიახ, ამასთან დაკავშირებით ბატონ ზურაბს კი ბატონო, შემდეგ დაუბრუნდები უკვე ფასების ნაწილს და როგორ ითვლება ზოგადად თხილის ფასი. რაც შეეხება ექსპორტს, მე გეთანხმებით რომ ექსპორტი შემცირებულია, საქსმოდარი შემცირებული და სწორედ ამ პრობლემის გადასაჭრელად უნდა გადაიდგას მთელი რიგი ნაბიჯები. ძალიან ბევრი ასე ვთქვათ და დიდი სამუშაო გაწია სოციალურმა სააგენტომ ფაროსანთან ბრძოლის კუთხით. როდესაც ეს მავნებელი გაჩნდა, მაშინ იყო ახალი, იმის შემდეგ ასე ვთქვათ ბევრი დიდი დრო არ გასულა, მაგრამ საკმაოდ დიდი გამოცდილების დაგროვება მოახერხეთ ამ პერიოდში, ხომ? საკმაოდ დიდი თანხები დაიხარჯა ბიუჯეტიდან, წელსაც საკმაოდ დიდი თანხებია გათვალისწინებული. რა დამატებითი ღონისძიებები იქნება 2019-ში, იმისთვის რომ მარტო ფაროსან არ არის აქ პრობლემა. ჩვენ საუბრობთ სხვა პრობლემებზეც, რომელიც ბატონო გიორგიმაც ახსენა, რომ ამაშიც სახელმწიფო ჩაერთოს და მივიღოთ ხარისხიანი მოსავალი და კარგი საექსპორტო პროდუქტი. ინიციატივა, რომელიც რამოდენიმე დღის უკან გაჟღერდა საქართველოს მთავრობის ინიციატივით, გულისხმობს დაახლოებით 10000 ფერმერის ჩართვას და ეს ფართობებში არის დაახლოებით 20000 გექტარი. სახელმწიფო შეიძენს 2000 შესაძლოა აპარატს, რომელიც დამატებით 2000 ხო იყო შეძენილი. ჩვენი აპარატურა ეს ამას არ ეხება, იმიტომ რომ ჩვენი აგრეგატებით ვერ ვახორციელებთ, ასე ვთქვათ, ფართომასშტაბიან ღონისძიებებს ეზოებში და ეს არ შეიძლება. სპეციალური არის აპარატები, რომელიც გადასატანი არის, ძალიან მობილური არის, ძალიან წარმატებულად გამოიყენა ასოციაციამ. გარდა ამისა 60 აგრონომს ავიყვანთ შტატგარეშე მომუშავეებად, რომელსაც დაატრეინინგებენ, ესე იგი, აგრონომები ასოციაციისა და ფერმერების აგრონომები და ეს ხალხი უხელმძღვანელებს ღონისძიებებს ამ 10000 ადამიანის, ანუ ჯგუფების, რომელიც შეიქმნება და თითოეულ ჯგუფში მოთხოვნა არის, რომ 10 გექტარი უნდა ასე ვთქვათ, მოხდეს არტიკულების კონსოლიდაცია, პრეპარატების ხელმისაწვდომობა, რამოდენიმე ბანკი მუშაობს ფინანსების ხელმისაწვდომობაზე. გაანგარიშებული აქვს ასოციაციას, დაახლოებით 500 ლარის პრეპარატები არის საჭირო, რომ ის სქემა, რომელიც ფერეროს აქ შემუშავებულია, საკმაოდ წარმატებულია მათი პრაქტიკით, მოიცვას ესე იგი წამლობების ყველა ეტაპი, გარდა ამისა გარდა წამლობებისა იქ არის აგროტექნიკური ღონისძიებების აუცილებლობაზე საუბარი, საზოგადოების შეტანაზე, მოსავლის აღებაზე, ეს მოსავლის აღება ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტებია, შემდეგ გაშრომაზე. აი ეს კომპლექსური ღონისძიებები ჩვენი საზრით არის ერთადერთი გამოსავალი, რომ საქართველოში თხილის გადარჩენაზე და ეს არის 2019 წლის გეგმები. ეს არის 2019 წლის გეგმები. რაც შეეხება თხილს, მაგრამ ჩვენ პარალელურად მარტის თვიდან უკვე ვიწყებთ აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებებს, რაც გამოიხატება მონიტორინგში, საქართველოს მთელი ტერიტორია იქნება ესე იგი მონიტორინგ სისტემებით განლაგებული, დავაკვირდებით ამ მავნებლის მოძრაობას, ხო არ გაფართოვდა არეალები და ახალი ტერიტორიები ხო არ მოიცვა და ძირითადი ღონისძიებები დასავლეთ საქართველოში განხორციელდება იგივე ხა ტყეებიდანაც გამოვლენ, ასე ვთქვათ, როცა გამოიწვია. ესეთ გადაფხვის დაიწყება აქტიური ბრძოლა. ბატონო გიორგი, ბოლოს მინდა დავასრულოთ, რაც ვიკითხე, როგორ ითვლება ზოგადად თხილის ფასი, ანუ როცა უბრალოდ ხარისხზე, აი ხარისხიანი თხილია, ანუ ხშირად გვესმის, რომ დაბალია, თქო 2 ლარი ღირს ან 3 ლარი ღირს და ანუ რა უნდა ვიფიქროთ, დაბალია ეს ფასი, მაღალია, რამდენად შეესაბამება ხარისხს, როგორ ითვლით თხილის ფასს ბაზარზე, როგორია საბაზრო ფასი, რომელსაც
ბიზნესი იხდის თხილში და დღეს რა ფასია ქართულ თხილს? დიახ, ფასის განსაზღვრა ხდება, რომ აი გამოსავლიანობა მრავლდება იმ დღეს არსებული თხილის გულის ფასზე. რამდენი გაყოთ თხილი? 40% ნიშნავს, რომ 1 კილოგრამი თხილიდან 40% ესე იგი 400 გრამი თხილის გული, რომელიც მრავლდება იმ დღეს შემოთავაზებულ თხილის გულის ფასზე. ანუ არის შანსი, რომ ვიღაცამ კარგ თხილში რა თქმა უნდა, არ გადაიხადოს ანუ ფასი? ნუ კარგ თხილში იხდიან ფასს, როგორც მე ამიტომაც ჩვენი მიზანი სწორედ გახლავთ არა მხოლოდ ის რომ ფერმერებს ვასწავლოთ წამლობა, კომბინაციები, ან თუნდაც ტექნიკის გამოყენება, არამედ ჩვენი მიზანია რომ ფერმერებმა იცოდნენ ნებისმიერი დეტალი, რაც შეეხება თხილის წარმოებას და ჩვენი ასე ვთქვათ მისია არ არის მხოლოდ ის რომ თხილი გადავარჩინოთ, არამედ აუცილებელია ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე მივიღოთ მაღალი ხარისხის მოსავალი. ასე იგი, დიდი მადლობა მზურაბ ლიპარტია და გიორგი თოდო იყვნენ საქმის კურს ეთერში. მადლობა მათ გადაცემაში მონაწილეობისთვის და წარმატებები. ჩვენ განვგზობთ ეთერს. ორ ნაბიჯს ისეთი ფილოსოფია აქვს, უკვე აღარც გვახსოვს მაქსელის არსებობა. ამის შესახებ განაცხადება ბიზნესმენმა თემურ ჭყონიამ ბიზნეს პრეს ნიუსთან გააკეთა. შეგახსენებთ, ორი ნაბიჯის შემდეგ უკვე ორი თვეა კოკა-კოლა არც კარფურში იყიდება, ორ ბიზნეს სუბიექტს შორის ხელშეკრულების გაწყვეტის დეტალური მიზეზი არ ხმაურდება, თუმცა კოკა-კოლა ჯორჯიას დამფუძნებელი თემურ ჭყონია აცხადებს, რომ ქსელთან მოლაპარაკება გრძელდება. თუ ვერ შევთანხმდით კარფურში, ჩვენი პროდუქცია არ გაიყიდება და მორჩა. ჩვენ რეალიზაციის პრობლემა ნამდვილად არ გვაქვს, ამბობს ჭყონია. მისივე თქმით, არიან ბიზნესმენები, რომლებიც ქსელებთან დათმობაზე მიდიან. ჩვენ ასე არ მუშაობთ, ეს არის მორალური გაჭირვების ნაბიჯი. აუცილებელია, რომ ყველა ურთიერთობაში თავის ბრენდის პროდუქციის იმიჯი დაიცვას, განაცხადა ჭყონია. მაქტიკომი ტარიფების გაძვირების გადაწყვეტილებას არ ცვლის, როგორც BMG-ს კომპანიაში განუცხადეს, მიუხედავად კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მოთხოვნისა, რომ ტარიფების გაძვირება დროებით შეჩერდეს, იქამდე სანამ უწყება ამ საკითხზე მკვლევას არ დაასრულებს, ჯერჯერობით მაქტიკომის გადაწყვეტილება ძალაშია და 18 თებერვლიდან ამოქმედება. მაქტიკომის ტარიფი ინტერნეტის ზრდის ხარჯზე ძვირდება, რადგან 18 თებერვლიდან ტარიფი მარტივი 25-30 ლარი ხდება, თუმცა მობილური ინტერნეტი 1500 მეგაბაიტი იქნება 1000 მეგაბაიტის ნაცვლად. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ხელმძღვანელი დღეს ბიზნეს სექტორის და კონტრაქტორი კომპანიების წარმომადგენლებს შეხვდა. ირაკლი ქარსელაძე მათ ახალი ტენდერების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. ეს არ არის მსგავსი ხასიათის პირველი კომუნიკაცია, რომელსაც რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო მართავს. ტენდერებში მონაწილე კომპანიებმა დღეს არსებულ გამოწვევებს და პრობლემებზეც ისაუბრეს. ელენე გოგბერაშვილი ესწრებოდა შეხვედრას, რომელიც თავად მოგაწვდის მეტი ინფორმაციას ელენეს აღამშვიდობის. ბექა დღევანდელ შეხვედრას მხოლოდ ახალ ტენდერებზე საუბრით არ ჩაუვლია კერძო სექტორის ნაწილი, მთავრობას აკრიტიკებს და ღიად აცხადებს, რომ ტენდერებში მხოლოდ ფასი არ უნდა იყოს განმსაზღვრელი, რადგან არის პროექტები, რომელიც უხარისხოდ შესრულდა. კავკასიის Road Project-ის ხელმძღვანელს მაგალითად კონკრეტული პროექტი მოჰყავს და ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრო არაერთ პოზიტიურ ნაბიჯს დგავს, ჯერ კიდევ სისტემა შედეგზე ორიენტირებული არ არის. ხობულეთის შემოვლითი გზის პირველი ნაწილი თვითონმა თქვენთაგანმა შეგიძლიათ ჟურნალისტებმა პირველი ჟურნალისტები ხართ მე-4 ხელისუფლება გაიარეთ მანქანით თქვენ თვითონ შეაფასებთ რამდენად ტალღოვანია დღეს რომელიც გახსნილი არის სულ რაღაცა 4 წელი ფასი არ უნდა იყოს ხოლმე და ხოლმე გადამწყვეტი დღეს შეიძლება ეს ბოლომდე ასე არ არის მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე უფრო გადამწყვეტი ფასია მე მარტივ კითხვას ვსვავ ასულ გაუცებლად დღეს საქართველოს ხარჯავს საკმაოდ დიდი რაოდენობით თანხას ინფრასტრუქტურულ პროექტებში. ჩვენ ამ თანხას ვიღებთ კრედიტებით. მე არავის არ ვაბრალებ არაფერს. ეს არის გამოუცდელობის ბრალი. ტენდერის მართვა არ ნიშნავს, რომ ტენდერი გავატენდეროთ მარტო. ტენდერის მართვა ნიშნავს დაწყებული კონტრაქტორის სწორი კონტრაქტორის შერჩევაზე და სწორი რეზულტატის ორიენტირებაზე და ეს რეზულტატი რის საფუძველზე იქნება შეფასებული, აი ეს არის მნიშვნელოვანი. ძირითადი გამოწვევა, რომელიც გარშემო ძალიან ბევრი საკითხი არის დაკავშირებული, ეს არის სისტემა, რომლითაც მუშაობს დღეს სახელმწიფო შესყიდვები. რა თქმა უნდა, ამ სისტემამ ძალიან ბევრი პოზიტიური მოგვიტანა, თუმცა შემდეგი ნაბიჯი არის გადასათქმელი, სადაც უკვე კონკრეტულად ფასი არ იქნება მხოლოდ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი და ყურადღება მიექცევა ისეთ საკითხებს, როგორც არის გრძელვადიანობა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ ინვესტიციას, რომელსაც ვახორციელებთ, განსახილვის გადამხდარებით
გამახდელები, ჩვენ გვინდა ვიცოდეთ თუ რა გარანტიები გვაქვს მომავალში. ამავდროულად ჩვენ გვინდა ვიცოდეთ რისთვის და ვისი ჩვენი ფული რისთვის იხარჯება, ვინ ვითარდება ამით, ეს არის ადგილობრივი ბიზნესი თუნდაც თუ სხვა კომპანიები. ანუ რეალურად ეს არის მნიშვნელოვანი ყველაზე საკითხი სახელმწიფო შესყიდვების მიდგომის რეფორმირება ალბათ. კიდევ ერთი პრობლემური საკითხი, რასაც ქართული კომპანიები აწყდებიან დონორების დაფინანსებულ პროექტებში მონაწილეობას უკავშირდება. იქიდან გამომდინარე, რომ ადგილობრივი კომპანიები საერთაშორისო ორგანიზაციების მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებენ, ტენდერების მიღმა რჩებიან. გამოსავალს ამ შემთხვევაში ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაცია გამოცდილებაზე ორიენტირებული სისტემის შექმნაში ხედავს. ტენდერებში ძირითადად როცა ეს არის დონორების დაფინანსებული პროექტები, უბრალოდ ვერ შედიან ქართული კომპანიები. ამ სტატუს quo-ს დღეს ვერ შევცვლით, თუ არ დავიწყეთ ქართული კომპანიების განვითარება და გაძლიერება და შესაძლებლობის მიცემა, რომ კიდევ უფრო მეტი გამოცდილება დღეს დააგროვონ, იმისთვის რომ თუნდაც 3-4 წლიან პერიოდში მათაც შეძლონ მსგავსი მოცულობის ტენდერებში შესვლა. ჯერჯერობით ვერ ვაკმაყოფილებთ, თუმცა დღეს სახელმწიფო შესყიდვები მინიმუმ იმ სისტემაზე უნდა იყოს აწყობილი, რომ აქ იზრდებოდნენ ძლიერი დიდი ქართული კომპანიები და შემდგომ უკვე აკმაყოფილებდნენ საერთაშორისო მოთხოვნებს. ეს განცხადებები დღეს გზების დეპარტამენტის ხელმძღვანელთან შეხვედრის დასრულების შემდეგ გაკეთდა ირაკლი ქარსელაძემ თებერვალ-მარტში გამოსაცხადებელი ტენდერები წარადგინა. ჯამში საუბარია 9 მილიარდამდე ღირებულების ტენდერებზე, რომელშიც შედის როგორც გზების რეაბილიტაციის, ასევე საგზაო უსაფრთხოების მოვლა, შენახვისა და სტიქიის პრევენციის მიმართულებით პროექტები. მომენტისთვის იდენტიფიცირებული არის 52 ტენდერი, რომლის ჯამური ღირებულება აღემატება 485 მილიონ ლარს, დაახლოებით 9 მილიარდ ლარამდე არის ამ ტენდერების ღირებულება. ხოლო მთლიანობაში პირველ კვარტალში ყველა ასე ვთქვათ გამოცხადებული ტენდერის გათვალისწინებით ღირებულება სავარაუდოდ გადააჭარბებს 600 მილიონ ლარს. საგზაო უსაფრთხოებასთან მიმართებაში პირველად ხდება, რომ 2019 წლის ბიუჯეტში საავტომობილო გზების უკვე გათვალისწინებულია 9 მილიონი ლარი, რომელიც ძირითადად მოხმარდება თვალამრიდების და დამცავი ბაგირების მოწყობას. გზების დეპარტამენტის ხელმძღვანელის ირაკლი ქარსელაძის თქმით, მხოლოდ გზების რეაბილიტაციასა და ნაპირსამაგ სამუშაოებზე უწყების მიერ გამოცხადებული ტენდერების მოცულობა წელს 100 მილიონს გადააჭარბებს. ბექამ. მადლობა ელენე გოგბერაშვილს. საქართველოს იანვარში ტურიზმიდან 164 მილიონ 500,000 დოლარის შემოსავალი მიიღო, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 8 მილიონით მეტია, ხოლო ეროვნული ბანკის წინასწარი მონაცემებით 2018 წელს შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოში შეადგენს 3.2 მილიარდ დოლარს, რაც 498 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. თბილისში ნარჩენების დახარისხება დაიწყო. ამის შესახებ ინფორმაცია BMG-ს კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელში მიაწოდებს. მათი თქმით, თბილისში უკვე სეპარაციის 25 სტენდია, სადაც მოქალაქეებს დახარისხებული ნარჩენების განთავსება შეუძლიათ, კერძოდ პეტის ბოთლები, ქაღალდი, შუშა და ალუმინის კილები. ინფორმაციისთვის, საქართველოში წელიწადში 900,000 ტონა ნარჩენი წარმოიქმნება. ამ ნარჩენების უმეტესი ნაწილი ორგანული ნარჩენი, ქაღალდი, მეტალისა და პლასმასის ნარჩენებია, რომელიც გადამუშავებადია. მანის ავტობუსების პირველი ნაკადი თბილისში გამოსაგზავნად მზადაა, როგორც დედაქალაქის მერ მაკახი კალაძემ განაცხადა, 91 ერთეული ავტობუსიდან ნაწილი უკვე დამზადებულია, რომლის ფერზე გადაწყვეტილება თბილისის მოსახლეობასთან ერთად მიიღეს. მისივე თქმით, დამატებით 220 ერთეული ავტობუსის შესასყიდვა ტენდერი უკვე გამოცხადებულია, რომელიც არსებულ ავტოპარკს ჩაანაცვლებს. თბილისის ზღვის განვითარების პროექტი, რომლის შემუშავებას მერიას 207,000 დოლარი დაუჯდა, შესაძლოა შეიცვალოს 2 წლის წინ დავით არმანიას მერობის პერიოდში PricewaterhouseCoopersის მიერ მომზადებული დოკუმენტი თბილისის საინვესტიციო პორტფელში ამ ეტაპზე აღარ არის. როგორც BMG-ს თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელმა ანდრია ბასილეამ განუცხადა, პროექტი თბილისის გენერალური გეგმის დამტკიცების გამო შეფერხდა, ამასთან ის წარმოადგენს ზოგად ხედვებს და არა კონკრეტულ პროექტებს. მისივე თქმით, პროექტში ცვლილებები გენერალური გეგმის დამტკიცების შემდეგაა მოსალოდნელი.
2012 წლიდან საქართველოს 8 მილიონი ტონა ტვირთი დაკარგა, 2012 წლიდან ჩვენს დერეფანში სატვირთო გადაზიდვები 59.2 მილიონიდან 41.1 მილიონამდე შემცირდა. ბოლო ერთ წელიწადში კი ტვირთების კლება 400.000 ტონას შეადგენს. ასევე კლების ტენდენცია და ტრენდია ქართულ საზღვაო ნავსადგურებში გადამუშავებულ ტვირთებშიც, თუ 2014 წელს სპორტებმა 21 მილიონ ტონაზე მეტი ტვირთი მიიღეს, 2018 წელს ეს მაჩვენებელი 15 მილიონ ტონამდეა შემცირებული. საქმის კურსი ამით დასრულებულია, მადლობა ყურადღებისთვის, ხვალ შეხვდებით ერთმანეთს, ნახვამდის.